ორმოცდაათი ტონა ერთი უნდა მოგვეტანა ერთი უბანსა. 50 გეგმა ქონდა რომ აგ მოგვეტანა 50 ტონა ქონდა. ვიყავით 5 კაცი ბრიგადაში. მე უფროსი ვიყავ, მაგრამ 5 კაცი მგრეველი იყო და მე მანქანა ყავდა, ვაგონები ამოდიოდა ვერტიკალურ სტოლში. ამოდიოდა, იცრებოდა და მოდიოდა მეორე შახტაში. ვაგონები ტკინიგზისი გაქონდა თურცა. მაშინ პირველად როცა შახტაში ჩამოიყვანეს ვერბოვკის რო ჩამოიყო რუსეთიდან, ახალქალაქიდან, იქიდან პირველში მუშებმა რო ვერ ერკებოდნენ, მაშინ სხვერპლი იყო და მერე და მერე უკვე რო დასფეცნენ აღარ ქონდა. ჩვენი შახტა არ იყო ისეთი ძალიან დიდ გაზიანი, როგორც წყიმული. მომწეს როგორც სხვას. აი გარი გულსაწყვეტი რო 20 წელი რო იმუშავე მიწისქვეშ და მოგცემენ იგივესა, ვინც ერთი დღე არ უმუშავნია წარმოებაში იმასაც და იმასაც ერთი ეგ პროსტო გულსაწყვეტია თან დანჩენი არაფერი. მე წვებულობ მაგდენს, ვინც საერთოდ არაფერი არ უმუშავნია. ხოლა ეს შახტები და კონსერვაციაზე არის და დაბეტონებულია რომ საფრთხე არაფერი მოხდეს იქ. არ მუშაობს ასეთი შახტა. შიგნით გვირაბებში? გვირაბებში ახლა დაინგრეოდა იქ შუბა, დატოლა არის იქ ხო? და გაზიანებულია წყლით არის სამზე. მარაგზეც გითხარით? მარაგი აქვს. კაი მარაგები არის, მაგრამ უკვე თავრობას ალბათ ვერ უძლებდა და არ უნდა. იმიტომ გაზზე მუშაობენ ერთ საათში და.